დღეს კონფერენციაზე შეფასებები გაკეთდა თბილისის მერიის თანამშრომლების დაკავებასთან დაკავშირებით. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ახალი ხელისუფლებისთვის გუშინდელი დაკავება მომგებიანი არ იყო, თუმცა სამართალდამცავები მათ საქმეს აკეთებენ და კანონიერად მოქმედებენ. უმრავლესობის წევრთა შეფასებით, ისინი პოლიტიკური დიქტატურის ქვეშ არ არიან შეგახსენებთ, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა გუშინ თბილისის მერიის ოთხი თანამშრომელი დააკავა. დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების მithვისება გაფლანგვის ფაქტზე. სამართალდამცავებმა თბილისის მერიის მოადგილე დავით ალავიძე, თბილისის განვითარების ფონდის თავმჯდომარე დავით ავალიანი, თბილისის შესყიდვების სამსახურის უფროსი ალექსი თაბუკაშვილი და მთაწმინდა კრძანისის გამგებლის მოადგილე დიმიტრი ჩხეტია დააკავეს. საქმე ეხება თბილისის განვითარების ფონდს, რომელიც ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა. გამოძიებას სწავლობს დედაქალაქის ბიუჯეტის კუთვნილი 48 930 822 ლარის მithვისება გაფლანგვის სამ ეპიზოდს. როგორ აფასებს ნაციონალური მოძრაობის წევრები დაკავების ფაქტს, მაცნეს შემდეგი გამოშვებიდან შეიტყობთ. ეს პირიქით სამტკიცეა ამის, ის გუშინდელი მაგალითი. გასაგებია, რომ იქ შეშფოთდნენ ელჩებიც, კითხვები დაისვა ძალიან ბევრი და ესე შემდგომ და ეს პოლიტიკურად არ იყო ახალი ხელისუფლებისთვის მაინდამაინც მომგებიანი, ხო მარტივი გასაგებია. და მარტივი დასანახია. მიუხედავად ამისა, ეს ისე განვითარდა ისე, როგორც ჩათვალეს სამართალდამცავმა სტრუქტურებმა და არა ისე, როგორც ჩავთვალე მე და პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ. აი ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ სხვანაირი სახელმწიფოა დღეს საქართველო არ არის იმ ტიპის, როგორიც იყო ბოლო 9 წლის განმავლობაში. გენერალურმა მდივანმა რასმუსენმა და ყველამ 28 ქვეყნის წარმომადგენელმა ერთხმად დაუჭირეს მხარი ჩვენ ახალ პოლიტიკას, პრაგმატულ პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში, მაგრამ საგარეო მინისტრმაც აღნიშნა დღეს, რომ ეს არ მოხდება არასდროს ჩვენი ეროვნული ინტერესების ხარჯზე, როგორიც არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა, ჩვენი არჩევანი გავხდეთ ევროპული ოჯახის ნაწილი. პოლიტიკურ დაკავებებს არა აქვს ხოლმე დამთხვევის შესაძლებლობა. ეს რომ იყოს, მარტივად გიპასუხებთ, ეს რომ იყოს პოლიტიკური დაკავება, ასეთ შემთხვევაში არ იქნებოდა განხორციელებული ასეთ პერიოდში. ნათლად ჩანს, რომ სამართალდამცავი ორგანოები არიან თავისუფალი პოლიტიკური დიქტატისგან, მათ არავინ არ კარნახობს როდის, სად და როგორ განახორციელონ თავიანთი საქმიანობა.